ნარგიზი როგორ ახარ? კაცი ხარ და ნარგიზი როგორ ქვია? არა, ნარგიზი არ ქვია, ნარგიზი აქ შემარქვეს ბიჭებმა თუ არა. ისე პასპორტში ციცინო მიწერია. ესაო, სიმიდი მიყიდეო მამაო და მივედი სიმიდი ნაღის მეთქი, ორი ლარიო სიმიდი მეუბნება რა. რა ამბავი ორი ლარი იყიდ. ვიქირავი 50 თეთრად გაერთო ბავშვი შეიძლება 1 საათი. ო, კაია, კაია. უყვარვარ, არ უყვარვარ, უყვარვარ, არ უყვარვარ, უყვარვარ. არ უყვარვარ კიდე არ. გოგო, გაჩერდი ახლა შენ ეტუს, არ მიცე ბიჭო ყვავილი. რა გინდა, შენ გიჟი ხო არ ხარ, გოგო? რა გინდა? არც ჯერ გითხარი, არ მიყვარხარ ხო ყვავილი, რას გეტყვის ახლა? არ მიყვარხარ, არა. და დაღამ და წავედი სახლში რა ვაჭამო, ჩემი შვილი შეჭამს ახლა მას ვითომ დღესაც. 4 ოქროს კბილი გაქვსო. ამას უნდა მივხედოთ სასწრაფოდო. ამომაცალა ოთხივე კაპიკი არ გამოუთრენია საერთოდ ფული. იმაზე შეერთებული არ იყო მერე იქ. ხო, ერთი შტეფსელია შუ და რაღაცა იყო შეერთებული, აი ეს გარმონივით რო იწერება, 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 იწერება. სასუნთქი აპარატზე იყო კაცი შეერთებული. გამო შენ ნორმალური. მაგიტო დაიწყო გროტი, მე ყავას ვაგებდი, ის დავიწყე.